გამარჯობათ, მივესალმები მთელ საქართველოს წრფელი, გულწრფელი პატივისცემით, სიყვარულით და განსაკუთრებით ვეფერები ჩვენი ობიექტივის, ტელეწამყვანი ობიექტივის მაყურებელს, მსმენელს, რამე თუ წლებია ერთად მომდივართ და აქედან გამომდინარე ჩვენი სამშობლოს სატკივარს ერთად შლით და ვაკეთებთ იმას, რასაც ჰქვია ჩვენი აქტივობა, ჩვენი სახელმწიფოებრივი აზროვნება. Მე გახლავართ ცირა თელოიანი, როგორც ჩემ ამსმენელ ამ 19 წლის მანძილზე უკვე ზეპირად მე მგონი იცით ჩემი გვარი და სახელი, ჩემი საავტორო გადაცემა არის სამშობლო და ღირსება, იცით ამისი ბიოგრაფიაც, რატომ და რისთვის, და ყოველთვის ფიქრობ მეც და ჩემი სტუმრები, ჩვენი სახელმწიფოს, აი დღევანდელი მდგომარეობა განსაკუთრებით პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური თავისთავად ცხადია, მაგრამ განსაკუთრებით პოლიტიკას უნდა მივაქციოთ ყურადღებას, იმიტომ რომ ის რაც ხდება ჩვენს გარშემო, თავისთავად ცხადია, რომ ეს უნდა გაითვალისწინოს სწავლულმა ადამიანებმა, ეს სწავლულს გათვალისწინებული აქვს. Იგი იმიტომ ქვია მას სწავლული, მას დიდი ისტორიის კითხვა და ჩანერგვა შეუძლია მის აღსაზრდელებშიც, ასევე რომ მათ ძალიან დიდი ამაგი აქვთ ამ მშვიდობის შენარჩუნებასთან დაკავშირებით წარსულში და თავისთავად ცხადია ჩვენი სპორტი უძლიერესი იყო 21 საუკუნის დასაწყისში თავისთავად ცხადია ეხლა რაც აჩვენეს ძალიან კარგი ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ ის რაც სვლები კეთდება პოლიტიკური გარე სამყაროდან და სამწუხარო და საავალო ჩვენი წარმომადგენლების ზოგიერთი არ ვიცი რა შევარქვა არ ვიკადრებ არ ჩემოფლება მოსილებას არ გადავამეტებ რომლებიც გარე ტრიბუნას იყინებენ თავისი ქვეყნის საზიანოდ არაფერი არ ღირს იმისათვის, არაფერი ამ ქვეყანაზე, რომ შენ ტრიბუნა გამოიყენო შენი სამშობლოს წინააღმდეგ, ან და მართველი ბირთვის საწინააღმდეგოდ. Უნდა ქონდეს იმის უნარი, რომ რგვალ მაგიდასთან მოიწიო, დაჯდე და ეს უშუალო რაღაც საკითხები გამოიკვლიო და გაათანაბროთ ისეთ დონეზე, რომელსაც გადაწყვეტილება ჰქვია საქართველოს საზიანოდ კი არა, საქართველოს გასაძლიერებლად. Დღეს მე მიხარია, რომ ჩემი სტუმარი ისევ ქალბატონი ცირა ბარამიძე ბრძანდება, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, კავკასიოლოგი, კიდე მეორე სტუმარიც უნდა მყოლოდა აუცილებლად, ბატონი სანდრო ისიც კავკასიოლოგია, მაგრამ თავი შეიკავა რამდენათას დღევანდელი პოლიტიკური მდგომარეობა, ხო იცით კაცი ცოტა მძიმეა, ქალები უფრო სწრაფები ვართ, უფრო ძლიერები ვართ, აქედან გამომდინარე ბატონო სანდროს მივესალმები აქედან, იმედი მაქვს რომ თქვენი ის შეგრძნება თქვენი კუნთის, გულის კუნთის, რომელიც მამოძრავებელი ძალა ყველა ადამიანში, ის ვიცი, რომ ქვეყნის საკეთილ დღეოდ გაქვთ. Უნდა ქონდეთ იმისი უნარი, რომ ეს დღევანდელ ახალგაზრდობას გადმოუფარცლოთ ეს ფურცლები, რათა მათ წარსული ისტორია გაიგოს. Საქმე რაშია პირველ რიგში, რომ პირველი და უსაყვარლესი ინფორმაცია დღეს ქალბატონო ცირა თქვენს გეცოდინებათ უკვე რომ საქართველოში ჩამოვიდა ესე იგი ბატონი ხელნაწერი ზოსიმეს წიგნი პირველ საუკუნეში ფაქტიურად რომელიც ბატონ ბიძინამ აუქციონზე ლონდონის აუქციონზე შეიძინა 1 მილიონ სტერლინგად ეს ძალიან დიდი თანხა, მინდა გითხრა და დიდი მადლობა ყველას, ყველა მოქალაქეებისგან, განსაკუთრებით ამ სიამოვნება კი არ ქვია ამას, იცით რა, ამას ქვია გაღვიძება საქართველოს, იმიტომ ეს წიგნი აძლევს საშუალებას იმას, რომ თვითეულამდე იციან ძველ-ძველი, იმიტომ განათლებული, ჭკვიანი, ბრძენი, ხანდახან ცოტა ფრთხილი, მაგრამ უფრო ისეთი
შეუპოვარი და ამას უნდა სიბრძნე. Ასეთ ქვეყანას, როგორიცა ჩვენი საქართველო და მისი დღევანდელი მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომელსაც თავის სამშობლო უძლიერესად უყვარს და ფიქრობს დღე და ღამე, ის საპატრიარქოში დღეს ფაქტიურად თავის რიტუალს გაივლის, შემდეგ უკვე გადავა სახელმწიფო მუზეუმში და ხელნაწერთა ინსტიტუტში გადავა და ყველას ექნება საშუალება, რომ კიდევ ერთხელ იხილოს თავის სამშობლოზე, აი პირდაპირ ასახული თავისი ხელნაწერით. Მე რატო ეს მნიშვნელოვანი ფაქტორი აღნიშნე, ქალბატონო ცირა, და ზუსტად ამ დღეს დაემთხვა ჩვენი გადაცემა. Რატომ? Იმიტომ უფალსაც ასენებავს. Თქვენზე იყო გამოხმაურება, ჩემთან იყო ზარები, თხოულობდნენ თქვენ ტელეფონს, რა თქმა უნდა, თქვენს გარეშე ეს არ გავაკეთე და შემდეგ უკვე გადაცემის მერე დავჯდებით, ვისაუბრებთ ამ თემაზე. ჩავთვალე, რომ დაინტერესდა საზოგადოება, რომ ბუნებრივად საქართველოს ტერიტორია ისეთ გარემოცვაშია სამეზობლო პოლიტიკა, რასაც ქვია კავკასიის გარშემო. Da, აქედან გამომდინარე, ჩვენი ადაწესებით დაემთხვა მისი გაძლიერება, ოჯახის ინსტიტუტის, ხო, დაცვა, ყველაფერი ეს, ორი ღირსეული კანონი, ოჯახის ინსტიტუტი, რომელსაც ესე იგი არ მოაწერა ჩვენმა პრეზიდენტმა ხელი, და კონსტიტუციიდან გამომდინარე, ჩვენმა პარლამენტის თავმჯდომარემ თვითონ აიღო ეს თავის თავზე და მოაწერა კონსტიტუციის ფარგლებში ამ კანონს ხელი და მისცა შვება საქართველოს მოსახლეობას. Არა მარტო საქართველოს მოსახლეობას. თქვენ კარგად იცით, რომ ყველა კავკასიაში არიან თითქოს სხვადასხვა წესები, ადაწესები, მაგრამ ეროვნული ღირებულებებით თითქმის ერთნაირია. Და აქედან გამომდინარე, ის წინადადებები, რომლებიც მოდის დასავლეთიდან და ევროპიდან, ფაქტიურად დღევანდელი ევროპის კიდე ერთი განცხადება და ესეთი კაკუნი, მერწმუნედ არავის არ ვავალებ, რომ იცოდეს სხვა ერების, ვთქვათ, ისტორია რაღაცა, მაგრამ იცით, საუკუნების მანძილზე როცა ბრძოლობს ერი და 350 მილიონიდან ჩამოვა 42000-მდე და მაინც ბრძოლობს, ეს არის ჩემი ერის წარმომადგენლები, რომლებიც დაყვეს, მერე რელიგიის ნიშნით გადაანაწილეს, მერე ერთი ნაწილი, ორი ნაწილი, ტერიტორიულად შეცვალეს ყველაფერი და აი ეს გასათვალისწინებელია. Მე არავის არ უსურვებ ამას, მე სამთავობას, მე არ მიყურები სამთავობის, მაგრამ ბოლო თაობას უსმენდი და როცა მიყვებოდნენ, ხანდახან ზღაპარი მეგონა, რასაც ყვებოდნენ, ზღაპარი მეგონა, რომ მენდეთ, რომ არა. Და ამ გადაცემას სამშობლო და ღირსება, რომ დავარქვი, სწორედ ამის საპატივცემულო დავარქვი, რომ იმდენად მიყვარს ჩემი ქვეყანა სამშობლო, რომ არ მინდა არასოდეს, რომ აი ის, რაც ერმა გადაიტანეს და მითუმეტე საქართველოს ისტორიას აქვს გადატანილი უამრავი შემოსევები. Და ეს გერწმუნებთ, რომ გარწმუნებთ, რომ ეხლა მე თქვენთანავა, უკვე თქვენ გაეცარი და კიდე ამ ჩვენ დღევანდელ მდგომარეობას და გთხოვდით, რომ ჩვენ მსმენელს, რომელიც ელოდება ეხლა თქვენ სიტყვას, როგორც კავკასიოლოგი, როგორც სპეციალისტი, როგორც ქართველი დამსახურებული ადამიანი, მოღვაწე და რაც მთავარია, ქალბატონი, რომელიც ძალიან დიდ რამეს წყვეტს ოჯახში, საზოგადოებაში და სახელმწიფოში. თობთ. კავკასიაშიც. კავკასიაში თავისთავად ცხადია, მაგრამ კავკასიაში მამაკაცი ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ, ზოგი ოჯახის შვილობილი, ზოგიც მადნაფიცია, ზოგი
სხვა ურთიერთობები, ადათების, წესების მიხედვით, დანათესავებული ურთიერთობებიც კი მაქვს, გარდა სამეცნიერო და კულტურული ურთიერთობებისა. Ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან დიდი მადლობა მსმენელს, რომ მას ასეთი ინტერესი გააჩნია. Აქედან იკვეთება ერთი მთავარი პრობლემა, რომ არსებულ საზოგადოებაში რაღაც განსაკუთრებული მესიჯი ჩვენი ავთენტობის, ანუ ჩვენი კულტურის, ჩვენი ტრადიციის, ჩვენი იდენტობის დაკარგვის შიში არსებობს და მინდა ვარწმუნო საქართველოს საზოგადოება, რომ თუ ჩვენ ფხიზლად ვიქნებით, თუ ჩვენ ანთებული ლამპრებით დავხვდებით, როგორც ეს ათი ქალწულის იგავშია სახარებაში, ანუ თუ ჩვენ მზად ვართ და ეს მზადყოფნა გულისხმობს სამეცნიერო და კულტურულ მზადყოფნას, რა თქმა უნდა, უფრო დიდი ერები, დიდი რაოდენობრივად დიდი, კულტურულადაც კი დღეს მსოფლიო ცივილიზაციის რუკას ვეღარ ამშვენებენ, მათ ისტორიამ განაჩენი გამოუტანა, არა იმიტომ, რომ ისინი ამას იმსახურებდნენ, არამედ იყო ისეთი გეოპოლიტიკური ვითარებები, ეს ყოველთვის იყო, ყოველთვის ხდებოდა, რომ არსებობდა რისკ ფაქტორები და ისინი აღარ არიან და აი ეს შიში, რომელიც არის საზოგადოებაში, მე არ მგონია, რომ იყოს უსაფუძვლო. Მაგრამ არც ის მგონია, რომ ამისი ზედმეტად ამით შეიძლებოდეს ამ შიშით ვიცხოვროთ, არამედ შემდგომ ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ჩვენი იდენტობა იქნეს შენარჩუნებული. Ამის ყველაზე კარგი შესაძლებლობა, ეს არის განათლება და ეს არის კულტურა. Და სახელმწიფო, ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც სწორად წარმართავს განათლების პოლიტიკას და რომელიც სწორად წარმართავს კულტურის პოლიტიკას, ის არის წარმატებული სახელმწიფო, ის ახერხებს თავისი იდენტობის შენარჩუნებას. Ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ვართ ძალიან მნიშვნელოვან რეგიონში, სადაც ფოკუსირებულია ბევრი პოლიტიკური მოთამაშის, მათ შორის დიდი გეოპოლიტიკური მოთამაშის ინტერესები და გამომდინარე აქედან ცვლილებები ისტორიის მანძილზე, მათ შორის აბრეშუმის გზის გაყოლებაზე, ხდებოდა იმ კონტექსში, რომ კავკასია და მისი ცენტრი, როგორც კულტურული, ასევე პოლიტიკური, ასევე ეკონომიკურიც იყო საქართველოს უძველესი სახელმწიფო, ერთ-ერთი უპირველესი დასავლური ევროპული სახელმწიფო 3000 წლოვანი ისტორიის. Ეხლა მე მინდა ამ სიძველიდან თქვენ გამოეხმაურეთ და მე შევაფასებ, რა თქმა უნდა, ცალსახადადებითად რომელიმე ხელნაწერის დაბრუნება საქართველოსთვის, ეს არის უდიდესი მნიშვნელობის, ნამდვილად ასე უნდა იყოს, მაგრამ ეს მარტო ეს არ არის, ძალიან ბევრი რამ არის დასაბრუნებელი საქართველოში. ამ შემთხვევაში მე თუ ნებას დამფთათ, ვისაუბრებ არა მარტო როგორც მეცნიერი და უნივერსიტეტის პროფესორი, არამედ აფილირებული დღეს საარჩენო სუბიექტთან, პარტია საქართველოსთან, რომელიც საარჩენო რიგითი ნომრით არის 17, და განსაკუთრებულ მადლობას უხდი ამ ტელევიზიას იმისთვის, რომ მას აქვს გაბედულება, რომ სწორად დასვა საკითხები და მოიწვიოს, მათ შორის შეიძლება ვიღაცამ ფიქროს, აი ოპონენტს იწვიოს. Მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენი ხედვა არის იქითკენ, რომ არსებობს საზოგადოებაში პრობლემა. Მე ტექსტოლოგებს მიულოცავ, ეს არის ჩემს კოლეგებს, ლინგვისტებს მიულოცავ, ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის, რომ ჩვენ მას შევეხებით უშუალოდ, ჩვენ მას შევისწავლით. მე მინდა ვთქვა, რომ ბევრი რამ არის დასაბრუნებელი, რახან დაბრუნებით დაიწყეთ თქვენ საუბარი. რუსთაველის ფონდმა დააფინანსა ჩემი ერთ წარდგენილი პროექტი, მანამდე ვიტყვი, რომ მე როგორც საქართველოს პარლამენტის დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს ერთ-ერთი რიგითი წევრი, დავაყენე საკითხი, რომ რადგან არსებობს კავკასია, არსებობს კავკასიოლოგია, არსებობს ქართული სახელმწიფოს ფუნქცია კავკასიაში, საჭიროდ მივიჩნიე, რომ შესაბამის სამეცნიერო სუბსიდიებში ასახული ყოფილიყო, ანუ ფონდში ასახული ყოფილიყო შესაბამისი კლასიფიკატორი ამ დარგისა, ანუ მას დაფინანსება არ ჰქონდა კავკასიოლოგიას და მაშინ მოწვეული იყვნენ პარლამენტის კომიტეტის ხდომაზე შესაბამისი სტრუქტურები და ჩვენი ეს სიტყვა შესმენილი იქნა. Და ხო, მინდა ამისთვის მე ფონდს მადლობა გადაუხადო და სახელმწიფოს სწორად განსაზღვრა, რაც სწორად მოხდა, უნდა აღნიშნოთ, ხომ? აუცილებლად მცირეა, მაგრამ მაინც გამოყოფილია სუბსიდია და ერთ-ერთი პირველი პროექტი კავკასიოლოგიის მიმართულებით იყო ქართული მატერიალური და სულიერი კულტურის ზეგლები ჩრდილოეთ კავკასიაში და რადგან თქვენ დაბრუნებით დაიწყეთ, ამიტომ მე ნებას ვაძლევ საკუთარ თავს ეს აღნიშნო. ეს პროექტი ფაქტობრივად
ფაქტობრივად დასრულებულია, ჩვენ ერთი ოფიციალური ექსპედიცია ჰქონდა პროექტის პარლებში გათვალისწინებული და რომ არ გვეყო ესა, ასე რომ იტყვიან, ინდივიდუალურადაც რამდენიმე განვახორციელე მივლინება იმისთვის, რომ რაც დღემდე დაფარულია ამ საცავებში და არქივებში, მუზეუმებში, ან გარე სამუშაო ველზე იქნა ნაპოვნი, ყველაფერი არის თავმოყრილი, კატალოგი გაქცეული, შემდგომ განსაზღვრულია, რატომ იყო ადრეულ შუა საუკუნეებში და შემდგომ ქართული ქრისტიანული კულტურა დომინანტე ჩრდილოკავკასიაში, რა ხდებოდა, როგორი ისტორიული ვითარება იყო და როგორ უწყობდნენ მას სახელმწიფოს მესვეურები ხელს და რას წარმოადგენდა ეს მოვლენა, ეს ყველაფერი არის ასახული. გარდა იმისა, არის ისეთი ფაქტები შეტანილი, რომელიც დღემდე განხილვის საგანი არ ყოფილა, მათ შორის ხელნაწერებიც და მათ შორის ქვაზე კვეთილი კულტურული მემკვიდრეობაც და ასევე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სულიერი მემკვიდრეობა, რაც უნდა ვთქვათ, რომ აქამდე კომპლექსურად მიდგომის საკითხი უბრალოდ არ ყოფილა. გულისხმობ საგალობლებს, გულისხმობ ქართული მუსიკალური ფოლკლორის გავრცელებას ჩრდილოეთ კავკასიაში, რომელსაც სპეციალისტი გიორგი კრავეიშვილი უძღვებოდა ამ მიმართულებით. ძალიან ბევრი საარქივო მასალა გადმოვწერეთ, მოვიპოვეთ, ველზეც ვიმუშავეთ, დავამუშავეთ. რა თქმა უნდა, სულ ყოფილების განცდა არავის არ აქვს, მაგრამ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, კომპლექსური ნაბიჯი, დაწყებული არქეოლოგიური ძეგლებიდან, არქიტექტურული ძეგლებიდან, კულტურული ქრისტიანული ძეგლებიდან, ხელნაწერებიდან, ეპიგრაფიკული ძეგლებიდან და აგერ სულიერი მემკვიდრეობიდან, მათ შორის ფოლკლორიდან, ფოლკლორის მიხედვითაც ძალიან დიდი კვლევა ჩატარდა. მოკლედ, ჩვენ ამას უბრუნებთ საქართველოს და მე ვიწვევ ნებისმიერ მსურველს, ნოემბრის ბოლოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაემართება ამ ნაშრომის სამენაზე გამოვა პრეზენტაცია და მე, რა თქმა უნდა, დაინტერესებულ ადამიანებს ვიწევ აქ. ეს არის დაბრუნების კიდევ ერთი შემთხვევა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასევე მომიჯნავე პრობლემები. ქალბატონო ცირა, მე გთხოვდით, რაც იცით, ალბათ ამ ნაშრომში აღწერილია, ხო, აი მერვე საუკუნეში ასირიელების მიერ აკრე. ყველაფერი აღწერილი. ეკლესიებია აშენებული, ეკლესიები, როგორ შემოვიდნენ ისინი ფაქტიურად. კი, ეს მოკლედ არის აღწერილი და მე არის რა მე-18 საუკუნეში კიდე იეზიდი ქურთები რომ შემოვიდნენ ფაქტიურად. კი, აღწერილია. ჩვენ ჩრდილოკავკასიის ფოკუსი გვაქვს და იქ განსაკუთრებით. იმისათვის რომ იცით რა, ეს ისეთი მხარდაჭერა იყო იმ წლებში, იმ საუკუნეში, აუცილებლად თაობებმა ეს უნდა იცოდნენ და რამე თუ ეს შესწავლილი არის, მაგრამ ჩვენ გვსურს წარმოადგინოთ კომპლექსურად პრობლემა და ამავდროულად წარმოადგინოთ ისე, რომ ეს იყოს სიახლეც, ანუ არ იყოს მხოლოდ ის, რაც არსებობს სამეცნიერო კვლევებში, არამედ რაც არის ახალი, მათ შორის მაგალითად დაღესტნის მუზეუმში საცავში ყოველგვარი კატალოგის გარეშე არსებული ნუმიზმატიკა, მაგრამ ახალგაზრდების და საერთოდ ადამიანების სასარგებლოდ მინდა ეს აუცილებელია, რასაც გვიგზავნებთ. თქვა, რატომ იცით, ესე იგი, აი ისეორები, რომლებიც ასეთ ძალიან დიდრულ მნიშვნელოვან ძეგლებს, ესე იგი, თვითონ ქმნიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, იყო დიდიერი, მაგრამ დღეს უკვე რა ტრანსფორმაცია განიცადა თქვენ ამით დაიწყეთ და მე მესიჯი გავიგე თქვენი, რომ ჩვენ შეიძლება ისე, ნუ ისტორიის უკაცრავად და სანაგვიზე ისე აღმოჩნდეს, მათ შორის დიდი კულტურის მქონე ერი, რომ ამ ერმა ბოლომდე ვერ გააცნობიეროს რა ჭირს. ამიტომ მე დღეს ვისარგებლებ თქვენი ეთერი და აღნიშნავ ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოვლენას, აქტივობას, რომელსაც ეს პარტია, ვიდრე მას შეუერთდებოდი პარტია საქართველო 2016 წლიდან არსებობს აკადემია აკადემიის ეგიდით არის დაარსებული, ეროვნული აკადემიის ეგიდით დაარსებული და შესაბამისად იქ პროფილის წამყვანი სპეციალისტები არიან გაერთიანებული და მათ ზუსტად ისიან ეროვნული საკითხები, როგორი მიმართულებით უნდა წაიყვანონ და ერთ-ერთი ასეთი აქტივობა იყო მაგალითად გასულ წელს ალიბეგლოს ქართული თეატრი ჩამოიყვანეს თავიანთი ინიციატივით, მე არ ვიყავი მაშინ პარტიასთან აფილირებული, მე შორიდან ვადევნებდი თვალს და ერთ-ერთი ნაბიჯი რამაც მიკარნახა, რომ გადამედგა თქვა ცენტრისტული
partii scan nabici da, mătă nertat megvața sora de spectatori cigarom, mătă a interesat rachte ba ixa da cari cartuli musacleoba, istoriul hereti maxxedelobeshi, sa da cia Azerbaijani upro strategiul at sora nabici vzgam suidre, cuen măt mimart, da es teatri Ilie Ceaușescu sahalobis teatri romelit sahun cipo statusis mcone teatri gahlot Azerbaijanshi, cea mai vite sa cartuloși, cea mai ichvane sam partii sa, xamzuganelebma Magram ikra mohda. Ik aset shemtkhovashi tken itsitrom sazvari ari chaketili dghemde ari chaketili amdeni tslis manzilze. Me sva mkitkhvas ratom ki mati mkhriden ari chaketili, magram Azerbaijanis tveni ara marto mezobeli da megobari kveqana strategiuli partnioria da aman am chaketilma sazvarma daazarala kartul azerbaijanuli urtiertobebi mimosla tundats milion nakhivari turisti shemodioda Azerbaijanidan qovel tselitsas da e sakitkhi dghemde aris შეჩერებული, რა თქმა უნდა ეს დაუშვებელია, რატომ უნდა გადაფრინდე ბაქოში, როცა შეიძლება გადაკვეთო საზღვარი და გადახვიდე. Და ჩვენი ეთნიკური აზერბაიჯანელი მოქალაქეები, რომელთაც ნათესავები ყავთ იქეთ ამხარეს, მე ამ საზღვრიდან გადავდიოდი, სტუდენტები გადამყავდა, ჩემი შლოგავგასიელი სტუდენტები ორი საათი ვსეირნობდი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და ბრუნდებოდით მერე ჩვენს უნივერსიტეტში. Ანუ ეს შესაძლებლობა დღეს არის შეფერხებული. Ანუ ის რაც კეთდება ძალიან მნიშვნელოვანია. Ასე მე მასშტაბურად მეჩვენა მართველი პარტიამ პროგრამაც არადგინა და ძალიან დიდი სოლიდური თანხა გამოყო კულტურის ძეგლების და საერთოდ კულტურის განვითარებისათვის, მაგრამ მე მინდა მათ კეთილი რჩევით უთხრა, ნუ თუ ენდობიან მეცნიერებს და თუ რა თქმა უნდა ეყრდნობიან ამას. აუცილებელია, რატომ იცით ახლა საზოგადოებაში როცა შედიხარ კონტაქტში საუბრობთ რაღაცა, კი როგორ არა, ეს თვალსაჩინო წარმატება იყო, კიდევ ერთხელ ვამბობთ, ქართული სპორტის მიღწევები, ეს აუცილებლად თვალსაჩინო, ძალიან იცით რა, ძალიან ბევრმა ესე იგი მსოფლიოში გაიცნო ქართველი, როგორც ერთ-ერთი კლასიკური აი წესიერი მოთამაშე, აქ მოგებაზე კი არ იყო, მათი აი პირდაპირ აი ხავერდოვანი აი გამოსვლა, მათი თამაშის წესების დაცვა, ეს იყო გრანდიოზული აი დამსახურება, რა თქმა უნდა, ჩვენი დღევანდელი სახელმწიფოს მართლობის, კი ბატონო, ეს ძალიან კარგია, მაგრამ არჩევანში როდესაც უყურებ არა და არსებობს საქართველოს მეცნიერებათა აკადემია და სწავლულთა წარმომადგენლები, აი სწავლულთა წარმომადგენლები, არავის არცერთ ქვეყანაში ესე არ ხდება. სწავლულებს ძალიან დიდ პატივს ცემენ. Შეიძლება ფანჯარის მიღმა არსებობს რაღაცა ორგანიზაციები, რომლებიც არ არის რომ ჩანდნენ, მაგრამ აუცილებელია რომ მათი ერთი წარმომადგენელი მაინც ყოფილიყო ან ოცეულში, იმიტომ რომ აი თქვენ წეღან ახსენეთ განათლება, განათლების გარეშე. Მე ვერ დავინახე. Ხო, რა თქმა უნდა. თქვენ სწორად შეგინიშნავთ. Კი, არისო და პლუს იმას, როდესაც მეცნიერებათა აკადემია არსებობს, ჩვენ იცით, ჩვენი ფავორიტები იყვნენ საერთოდ ყველგან და ყოველთვის ის ადამიანები და იმათ მოვლა და მოფერება სჭირდებათ, აუცილებლად სჭირდებათ შეხსენება, იმიტომ კი არა, იმიტომ რომ ასეთ მეცნიერებს, ასეთ სწავლულთა ჯგუფს სხვები შენატრი, აი დიდი სახელმწიფოები შენატრიან ამას და ჩვენ ეს გვაქვს და ჩავკიდოთ უნდა ღირსებას, მათ ღირსებას უნდა ვცეთ პატივი და აი ამ ხაზით აუცილებლად გასაძლიერებელია სამუშაო და გზაზე დასაყენებელია ის ჯგუფები, რომლებსაც ეს ევალებათ და შეუძლიათ თან. რა თქმა უნდა, თან შეუძლიათ, იმიტომ რომ ის კი არ უნდა თქვა რომ მეცნიერება ძველდება, არა, ახალგაზრდებო, კი არ ძველდება, ის თაობებს, რომ ტოვებს ის კომპიუტერი
დღეს როღამეთ წაიკითხავს დილაზე, ის აღარ გესმის, აღარ გახსოვს. Ის არ ჯდება იმ ტვინში ისე, როგორც შენი გამოცემული წიგნი ჯდება. Შენი მეცნიერი, შენი ახალი 21 საუკუნის ხელშეწყობა განათლების სისტემაში და რაც მთავარია, აი თქვენ ასახავთ, მაგრამ მე მინდა აი ბატონ გოჩა ფიფია. Ის რომელიც კოლხი კაცია, ქართველი კაცია, რომელიც დღეს დიდ რუსეთში ფაქტიურად მოძრაობს და ბიზნესმენია ძალიან ძლიერი. Კი, და მე მინდა გითხრა, რომ სახელმწიფო სტრუქტურებში უამრავ 900 000-ზე სწავლული ქართველია იქ, საერთოდ 900 000-მდეა, მაგრამ მე ვამბობ სწავლული განათლებული. Რუსეთში კი, რომელიც ამბობს სერიოზული პრობლემები აქვს მეცნიერებასთან. Რას ამბობს, იცით, ის ახალგაზრდა, ეს კოლხი ახალგაზრდა, რომელიც აქ იყო ჩამოსული და ფიქრობს აქ ჩვენი ძმები აფხაზეთი, ოსეთი, რომელიც არის, როგორც არ გვინდა, გვინდა. Ხო, ისინი გვეუბნებიან. Ის კი არა ევროპაში გაქანება, არამედ შინ გაქანება, საიდანაც ეს ხალხი წამოვიდა. Მე არ ვიცნობ უშუალოდ ამ გოჩა ფიფიას, მაგრამ რადგან თქვენ ეს საკითხი წამოჭარით, მე აქედან გამომდინარე, აი ეს რომ იზრუნოს სახელმწიფომ და მოსახლეობამ ხელი შეუწყოს 25-ში. Რა თქმა უნდა, თქვენ წეღან პარტიაზე, თქვენ პარტიაზე რომ რა კარგია, რომ ესე დიახ ბატონ დავით არხამაურავს, ესეთი სტილი აქვს. ესეთი სტილი აქვს, იმიტომ რომ ის ყოველთვის საშუალებას აძლევს, რომ საქართველოს ნებისმიერ მოქალაქემ თავისი ღირსეული პროგრამა წარადგინოს და თქვას, იმიტომ რომ ეს არის შედევრი, ეს არის ის, რომელიც არჩევანი უნდა გაკეთდეს. Ძალიან ბევრი მეკითხებოდა, რომ ახალგაზრდა ალტინფოების შემადგენლობა, ხომ იცით თქვენ, რასაც ჩვენი პარტია შეუერთდა, ბატონი დავითი. Თქვენ კარგად იცით, რომ ბატონ დავითს 25 წლის ვაჟი გარდაეცვალა და ძალიან რთულია ამ საკითხზე ლაპარაკი და არც მინდა შევჩერდე. Ის პიროვნება თვითონ არის ასეთი, რომელიც მათ სულ ყველაფერსო თავი დავანებოთ, აი 2011 წლიდან ბრძოლა წინააღმდეგობის. თქვენ იცით, რომ ათასობით ადამიანები გამოდიოდნენ ამ რეჟიმის წინააღმდეგ. Და ეს რეჟიმი, რომ მაშინვე ნეიტრალურად რომ წასულიყო, არა, რეჟიმის კოჰაბიტაციამ მოიყვანა უამრავი ფალსიფირებული პიროვნებები, რომლებიც შეგნებულად ფალსიფიციას და თაღლითობას ეწეოდნენ. მართალია, ფსევდოპოლარიზაცია ესა საქართველოს ტერიტორიაზე. Და საქართველოს ტერიტორიაზე დღეს დაზიანებულია ათასობით ადამიანი. იცით როგორ? გამო ესე იგი მაშინდელი ამერიკის ელჩის სურათები გამოყენებული თავის ოფისებში და ხალხს ჯერო და ტელევიზიები ხელს უწყობდნენ ამ იმისთვის, რომ ესე იგი ახალი სამუშაოები და რაღაცა ერთ სამსახურში ერთ დღეს უამრავი ადამიანი განთავისუფლეს და უმუშევარი ხალხი დარჩა, რა გინდა როქნა. Და ბევრი წავიდა ამ იმაზე. Რას ქვია ეს, აი ეს ოფიცები, რომელიც გაიხსნა ხალხს ძალავდნენ თანხებს ყველაფერი. ეს უამრავი, მაინც ეხლა ბოლოს გერმანელი პროკურორი უნდა ჩართულიყო იმ კოლცენტრების საქმეში, რომ გაეღვიძათ, რომ არ იცოდნენ, რომ ამდენი კოლცენტრი არსებობდა საქართველოს ტერიტორიაზე და ღლიტავდნენ ადამიანებს. ხო, მაგრამ ეს კოლცენტრების არსებობა მე ვფიქრობ, პასუხისგებლობა ხელისუფლების მას უნდა კონდეს. დაზიანებული, შესაბამისი რესურსი, დაზიანებული და განადგურებული საზოგადოება და აი ეს მოყვა ამას და დღეს ეხლა პატრიოტ ალიანსი რო შეუერთდა ამ ახალგაზრდებს, იცით რატომ შემოიერთა? ეს ახალგაზრდებია, ჩვენი შვილები არიან, ჩვენი ძმები არიან, ჩვენი განათლებული ახალგაზრდა პატრიოტები არიან, რომელსაც უდუხთ სისხლი, ხო, ვიღაცა სათავეში. Და სწორი მიმართულება ჭირდება. სწორი მიმართულებით, იმიტომ რომ ბატონი დავითი და ქალბატონი ირმა, რომელიც კიდე იქ უამრავი ქალბატონი ნანა დევდარიანი, ბატონი მალხაზი, ეს ფეოდალის თავადების თავმჯდომარე, რომელიც ისტორია გადასარევით ამაშუკელმა იცის ყველაფერი, ესენი გარშემო ტელევიზიის დირექტორი, ხელმძღვანელობა, ყველაფერი, ყველანი განზდავდეკით, რომ ეს ახალგაზრდები წინ ყველანი ჩაეწერათ ყველაფერი, რომ
Mat, es ardaie cargot, es ais rats dagoares. Icit cu neha, roguri șerha și mohlebi, ho, sa n-am arce nebi, da, i-ți rebota, ho, es ahal gaz de bim, to patriote bierien, da, veret, ho, eho, ozda e ticlis, ozda samitlis, ozda șudiclis, bici, da, to har patriote, ho, veret, ho, era. Ara, veret, ho, da, rats fazim tavarie, mi macinia rom, ganat lebis de a culturii samuța, na sore disaris rom, mati heduat, mi martost, ora, de chiar unda workos, vigața. Unda განსხვავებულ აზრს ცემთ პატივს. Უშვებთ ამას, mainstream media, media დანარჩენი media, უბრალოდ დამიცახოს ნებისმიერმა, თუ თქვენთან ასე გახსნილად საუბრობ, ხომ ვისაუბრებ მათანაც ზუსტად იმავეს, როგორც ჩვენი ვერ დაგიმალათ. მე ვერ მიყვები იმას, რომ მხოლოდ თქვა დასავლეთი აზიანებს საქართველოს და ქართული მოსახლეობის ინტერესებს. Ამ პოლემიკაში ვერავისთან ვერ შევალ, იმიტომ რომ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა მაქვს იქითაც, მაგრამ უფრო მჭიდრო ურთიერთობა მაქვს აგერ ჩრდილოეთთან, იმიტომ რომ ჩვენი კულტურის გავრცელების არეალი არის ჩვენი, ჩემი პირადად როგორც კავკასიოლოგის ინტერესების სფეროა და ეხლა რამდენიც არ უნდა მე რომ ჩავედი და აი კადიროვის ჩეჩნეთში ჩავედა და აქ ატყდა მთელი ამბავი. უკაცრავად მე ჩავედი ჩეჩნ ხალხთან. მე ვარ მეცნიერი, მე ვიკულებდი არღუნის ხეობას და ეხლა რა ვქნა, სანამ ხელისუფლება იქ არ შეიცვლება, მე აქ უნდა ველოდო ამას როდის განვახორციელებ. სამწუხაროდ აქ დამესხნენ თავს. მე გავაგრძელებ ისევ ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ამისი ბიძგი მომეცით, რომ ამაზე მესაუბრა. Ცალსახად დამოკიდებულება, ეს არის არასწორი მიდგომა. Არასწორია. Ნეგატიურად შეაფასოთ ბოლომდე ურთიერთობები ჩრდილოკავკასიელთან და საკავკასიის დანარჩენ ქვეყნებთან. Არასწორია ცალსახად ნეგატიურად შეაფასოთ დამოკიდებულებები დასავლეთთან, იმიტომ რომ მხოლოდ ცუდი არ არის იქ და მანდამაინც ცუდს რატომ დაინახავ, ხომ? Ჩვენი ინტერესი, დილემა რა წარმოვადგენთ ჩვენ საქართველო? ასეთი დილემა იყო ათასლეულების მანძილზე და საქართველოს ხალხმა თავისი ცივილიზაციური არჩევანი კი არა, მდგომარეობა განსაზღვრა. გახსოვთ 22-ში ჩვენ როცა ვერ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, მაკრონმა რა თქვა? საქართველო კავკასიაო, შეგვახსენა რაღა რა კავკასია რო ვართ, არ ვიცით, ვიცით რომ კავკასი და ამიტომ, ანუ თუ რაღაც მომენტში დადგება არგუმენტირება საჭირო, ნუ ის ევროპული კავშირის კონტექსტი ხო ღირებულებების კავშირია და თუ ის ღირებულებები ამ საქართველოს და კავკასიურ ქვეყნებს გაცილებით ადრე ჰქონდა ვიდრე თქვენ ჰქონდათ იქ, ხომ? და თუ ის ღირებულებების ერთობებია, ხომ? Და არა მხოლოდ გეოეკონომიკური და გამტარის და როგორ ვთქვათ, არა გამტარის გულისხმობს ეკონომიკური რესურსების, ენერგორესურსების გამტარის. Ანუ ინტერესი მისიც არის აქ ამ რეგიონში, მაგრამ ჩემი აზრით უპირველესად ჩვენ ვიდრე დავიცავთ, აუცილებლად უნდა დავიცავთ ჩვენი საგარეო ურთიერთობები, ხომ ასეა? ჩვენ ისეთ რეგიონში ვართ, ისტორიულად განსაზღვრავდა ჩვენს ფუნქციას, საქართველოს ფუნქციას, როგორც ცენტრის ფუნქციას კავკასიაში და როგორც ცენტრის ფუნქციას აი ამ ბორდერლენდის ან გამტარის გზაზე, სადაც ჩვენ ვერ გამოურიცხავთ აღმოსავლეთის ინტერესს, ვერ გამოურიცხავთ ჩრდილოეთის და ვერ სამხრეთის, ისევ როგორც ვერ გამოურიცხავთ დასავლეთის ინტერესს. ამაშია ჩვენი ჩინეთი არ შეიძლება იყოს ჩინ შეცდომას უშვებს ხელისუფლება, როცა მას სტრატეგიულ პარტნიორად ახსენებს, მაგრამ აქ გულისხმობენ ჩემი აზრით გეოეკონომიკურ სტრატეგიას. არ შეიძლება მარტო ჩინეთმა აშენოს ანაკლია. ანაკლიის აშენების დროს, ახლა ეს რაშოში ეს კულტურასთან და განათლებასთან, მაგრამ ყოველი მოქალაქის, საქართველოს ყოველი მოქალაქის, აი ჯერ რომ ბავშვი არ დაბადებულა, გაბატონო ცირა, იმის ინტერესიც უნდა იყოს გათვალისწინებული. ანუ ის ვიღაცა კერძო ოლიგარქის და ოლიგარქატის, თქვათ, პატარა მინიოლოგარქატის ხელში კი არ უნდა აღმოჩნდეს მხოლოდ, ან მხოლოდ დასავლეთის ან აღმოსავლეთის მსხვილი პოლიტიკური მოთამაშეების რესურსი კი არ უნდა იყოს, ეს ჩვენი ქვეყანა. ჩვენი ყოველი მოქალაქის ბენეფიტი და როგორ უნდა იყოს აღჩადებული ყველა მოქალაქის ინტერესი, როგორ უნდა მიიღოს კეთილდღეობა და სიკეთე ამ პროექტით,
Ai, momolași rubași, da, iba, iba, imanas. Amaze, ce am saubru, teli, mecanismul, gox, amistie, ce n-ar șunub. Es, șem, drum, și ea, pirob, psimas, rom, ce-mi scultura, ce-mi identobas, ce-mi veravin verșeheba, tu, arat, gavart, pehze, da, ce-mi se economicul, ce s-a dulebul, ba, ce-mi aragox, nautobi, rom, am o igoda mivcet, aragox, ce s-a bami sa, ce pune bavi, hot neutralure, bi, homi, rogos, Azerbaijan, itres, tamașos. Magram, condes, es resurse, Azerbaijan. Schimbă dono. A, smertma misa istoriul ăla de Albanetis teritoria ze ho samartlianoba. Albanii halki ho agarar se mus dres. Ra muhtat kve ho ambobdit ai de etnizatsii shesakhebra mtkine usagit khsekhebodi. Es mtsare gakvetilia da sakartvelom unda itsodes rom dgeba istoriashi momenti rotsa sakhmtsipo karga sakhmtsipoebriobas is eri dgas riskis kvesh. Șețul nu mi-supleba are. Condesi, nu au tobi, tu vei gata, are sacartuelo, zehom. Și zuca, cu orice acție, ca spizmași. Anu, sacartuelo, gada, ar cine tavis mă funcția. Es funcția, arico, mholod economicuri. Es funcția, arico, mholod politicuri. Iho culturul funcția. Tavis e tot roba dobida. Ai es, razet, când dresem în omicuie, tu culturiste, ganat lebis, nimartul lebit, surdet, cu esa obra. Ce am hedat, am context și special. Specialiste, birom le bise chiar tata vart checrebilni. Ici ni așa că unde bica mustilie da mi-a nevoie. Zânde bine da. Academia urisperos aromat gen le biar. Iand me zâliam nervul obțeșrom. Rai me mati interese bise gatvaliste bise migma ar damces da utkmeli ar damces. Anki de ara sorat cu aimi tomrom. Upirvelesi. Upirvelesi. Razet ce un accenti unda gava că toate zaris. Cartuli sahamți pos. Identobis ce narcune ba. Ise rom. Man ce narcunos. Geopolit politicuri interesebi, tavisi geopoliticuri strategiuli arcevani, ar gadauhuios constituțiidan, ise rom sheasrulos localuri, tuton sakartvelos interesebis funcția, sheasrulos upirvelesad amastan regionuli funcție, pentru amis gareshe, unda chavtvelot rom chveni sakme ikneba tsudat. Chven sistema ke. Ki Azerbaijanshi erisi medis iket rom teritoriaze aghmochena iqo zalyan mishnolovani aghmochena 2 tsulis dro tsin pandemiis dro samtsukharot qvelaperi chaketili iqo. Ik Azerbaijanis khare mashin chaaqena tankebi mteli ambebi da me vitkhovdi ro ramdejime gavajghere ro modi me vtkho Azerbaijanis khelisuflebas shesebamis utsqebebs tkuens damekhma მე როგორც მეცნიერი მიმართავ სამეცნიერო კორპუს რომ ჩვენი არქეოლოგები ჩაერთონ, იმიტომ რომ ის ტერიტორია მაშინ ჩვენი კულტურის არეალი იყო და ახლა კი არის პოლიტიკური სივრცე ვთქვათ საზღვარი აზერბაიჯანში, მაგრამ ის ჩვენს გვეკუთვნოდა და როგორც რეგიონის მეცნიერო სამეზობლო ისე რომ ამაზე ასე სომხეთთან მაგალითად ჩვენ სომხე არმენოლოგიის პროგრამას 1000 ჯერს ჰქონდა საფრთხე უნივერსიტეტში, ცოტა სტუდენტი ყავსო და მოდი და ვხუროთ პროგრამა იყო ასეთი ცდელობაც იყო რამდენიმე წლის წინ 15-16 წლის წინ და მე ვთქვი რომ რომ არ კონდეს ილია ბულაძეს რომ არ დაერსებინა ეს დარგი ჩვენ უნდა შეგვექმნა და ჩვენ გვაქვს უდიდესი მემკვიდრეობა ილია აბულაძის მიერ შექმნილი არმენოლოგი და ბევრი არმენოლოგი დღესაც წარმატებით მუშაობს ამ მიმართულებით ამას ჭირდება ხელშეწყობა ჩვენ სამხური მხარე გთხოვდა განათლების სამინისტროდან მე მასში პროგრამის ხელმძღვანელი ვიყავი ჩავდიოდი წახკაძორში იმართებოდა შეხვედრები, იმართებოდა ოფიციალურ დონეზე აკადემიაში შეხვედრები, რომ სამეცნიერო დასასწავლო გაცვლა მომხდარიყო საქართველოდან მე ვერ ნახეთ ესეთი დაინტერესებული სტუდენტი, რომელიც წავიდოდა და იქ შეისწავლიდა უმარიანს, არადა ეს იყო აუცილებელი. მაშასადამე მე მიმაჩნია, რომ მართალია თქვენ თვლით და მეც ნაწილობრივ თვლი, რომ ბევრი რამ გააკეთა, მაგრამ ძალიან ბევრი რამ დარჩა ყურადღების მიღმა, იმიტომ კი არა რომ ვიღაცა 1 მილიონი ლარი დაენანა ქართული ენის ეტიმოლოგიური ლექსიკონისთვის, რომელიც მე გავიტანე პარლამენტის ხდომაზე და რომელსაც სამწუხაროდ ხელი შეუშალეს კოლეგებმა. მოკლედ მინდა იმის თქმა, რომ ხემთქვა რა ცული რას დამაკლებდა შიგ ჩემი გვარისა რო არიყოსო. ანუ ჩვენი ერის პასპორტი რომ შექმნილიყო ქართული ენის ეტიმოლოგიური ლექსიკონი, ონლაინ ლექსიკონი, სულ რაღაც მილიონ ლარს ვითხოვდით სახელმწიფოსგან, მეც არა, ინსტიტუციური გაერთიანება იყო. პროექტი არსებობს, ის დაპატენტებულია. დარწმუნებული ვარ, ეს რახან პარლამენტმა ეს ხმა გამართა, ესე იგი მას ჰქონდა მზაობა რომ დახმარებოდა. რაღაცა ქვედა დინებებმა მას ისე შეუშალეს ხელი, რომ დღემდე ეს არ განხორციელებულა და კარგახანს არ განხორციელდება. აქ ფული საქმე არ არის, სწორი ხედვა. მაშასადამე ის რომ ვინც მოვა აუცილებლად შეიცვლება რეალობა. ერთ
ეგვე ვერ დარჩება ხო ხელისუფლებაში ყოველთვის. Ეს უბრალოდ არანორმალურია, არ ეწინააღმდეგება კანონზომიერებას. Მაგრამ მიმაჩნია ქალბატონო ცირა რომ politicosebi, unda usmendnen mecnierebs, mat gamotsdilebas. Mecnierebs da ganakleba politizirebuli ki arunda khonde da instrumentat ki arunda iqenebnen saarcheno instrumentat. Aramed unda usmenden ras urtmat da mashin sorat tsavlen. Mashin arts vtkvat gelatis problema dadgeba, arts imis garkova ikneba sajiro gara gareji sakartvelo tu ara. Gvepareba eqvira meshi khom? Ano chven tu sor pozitsias gansazgvrat kultur Turistă de canatele bismi martule bit, mas ax ram de nimeni postulati. Esaris upirvele sat, kadavset is, ce-n staubebs, raca cam de ce-n masaurebleba, tam cleureba moguitanes. Sorat kadavset, ho? Meore, canva vitarot is, raca cam de moguitanes. Da mi se ame, muahtinot misi, sori popularizația. Gana marto da savletit, gana marto ahmu savletit, ciudiloetit, avelgam, tel soplioși, amistvis, unda vikot mzad, unda muvem zadot amistvis, mi mai svit codirom, bel rameși arasori, adabidje bikna, gada gmuli, da picru para imis gamoro, mizan mi martula debzodnen, tu atraime cartusa, ara. Ubirolo, acodat iseti adamian nebis consultația, rom leptat sa ami martule bit, mieti gamustile baga acniat. Hel șeșla, rodesați economii urata, agaribe. Ქვეყანას ეხლა პიროვნება რომელიც ყავს ესე იგი ღმერთმა მისცეს ის ნამდვილად მე კიდევ ამ 21 საუკუნის ესე იგი იმიტომ კი არა რომ დიახ არის ადამიანები რომლებიც თავის კვალს ტოვებენ თავის სამშობლოში 21 საუკუნეში ბატონმა ბიძინამ გააკეთა ის რაც შეეძლო გააკეთა მაგრამ ai ubrot is sapcho rom qolodat razets tken ekhla bzanet mechnebat akademiis sakhit faktiurat rom sarsebobs da gansazro is aktualuri motkhovnilebebi ras dges sofliosi trialebs nome pirvel sakitkhat ara is ro qovel tsutshi vigatsa აკაკონებ და გეუბნება იცი რა ეს გზა არ არის შენი შენი გზა ეს არის არა ბატონო ამ ქვეყანას ყავს იმდენი მეცნიერები ჩვენ ამ წიგზებად აღზდილები და ამ ცოდნაზებად აღზდილები და ამისათვის ჩვენი ჩვენი წინსვლა ნებისმიერი მოქალაქის არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის გზის შესახებ ქალბატონო ცირა დილემა საუკუნის წინაც იდგა ეხლა ნამაზე ვაკითხებდი ვინ ვარ ჩვენ ევროპა თუ აზია და მე კომის რა ქვია გასაბჭოების შემდგომ ასეთი ევროპა თუ ჩრდილოეთი და ამან ტკივნეული შედეგები გამოიღო ჩვენმა ცივილიზაციურმა ვთქვათ ვექტორის შეცვლამ. Მე რისკმა მინდოდა ისეთ ქალბატონო ცირა. Ესე იგი დავკარგეთ ეს მთელი 11 წელი კოჰაბიტაცია კოჰაბიტაცი და ეს დაიკარგა. ეს ცვლები ეს პროფესიონალები დაიკარგნენ. და აი ბატონი და თორუცა გამოს მე მირეკავენ ჩემს პირად ტელეფონზე მირეკავენ აი როგორც თქვენზე დარეკეს იმ გადაცემაზე ასევე. ესე იგი მეუბნებიან და ის ყოველთვის ამოსხმო არ თქვათო. Კი ამოსო გამზადებული კაცი კაცი გამზადებული რომელიც ვიღაცას რაღაცას დაწეს ვიღაცა იმას არ ვიცი ეს ასეთი ბოროტება საიდან მოდის მაგრამ ბატონი დავითის ცოდნა გამოსაყენებელი რო არ და აქ კიდე ახალგაზრდები და ეს ადამიანები რომლებიც თქვენთან არიან ესეთი პარტიის მაინც და მაინც ის უნდა იყოს რომ გარეთა იცი რა აი ახლა აღმოსავლეთი მოვა რაღაცას გიზავს ახლა ინფორმაცია მოდის უკვე ევროპიდან და წინას დღეს რო გეუბნებენ მეორე დღეს მართლა უკვე რამე ვერაფერს გვიზამს თუ საქართველოს მოსახლეობა იქნება ხიზვათ უნდა იყოს ნამდვილად პატრიოტულ გრძნობებს ეს ძალიან მნიშვნელოვანია პატრიოტული გრძნობა თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა დღევანდელ პარლამენტში 10-15 კაცი არის ყველაზე აქტიური ხო ყველაზე აქტიური დანარჩენები ბიზნეს პატრონობენ რაღაცა ასეთნაირად ეკონომიკური სტაბილიზაციას ხელს უწყობენ და რეგიონალურ სისტემასაც ალბათ არ ვიცი მე ვერ ვიცი ჩემ თავს ამის უფლებას მაგრამ ხვდები რომ შეიძლება ეს საჭირო იყო მაგრამ უამრავი კადრია, რომელიც უნდა გამოიყენო შენ სასიკეთოდ. დღეს პირველ რიგში კავკასიაში გარშემო, იმისათვის აქ წდება ოჯახის ინსტიტუტი, იმიტომ აქ რო რაღაცა შეცვლილიყო, აი რაც იყო დაგეგმილი და ჩვენმა მთავრობამ და
დღევანდელმა პოლიცია მართლა ხელი შეუშალა იმ რაღაც აქციის გამართვას, რასაც მოყვა სიკვდილით იმ გოგოსი და მე უფლება დამცველდა ყველა ადამიანის სიკვდილს, ნამდვილად არ ვაღიარებ და არ მომწონს ძალადობა, მაგრამ ყველა მოქალაქემ სუნდა მიეცეს საშუალება იმისი, რომ აქტიურად მივიდეს არჩევნებზე და ხმა მისცეს პატრიოტულ ძალებს, იმიტომ ეს არის ეროვნული ღირსება, რომელიც სამშობლოს აძლიერებს. იცით რა, შეიძლება დანარჩენი ნიჭიერებაც არის, აქედან გამომდინარე, ჩვენი დრო ამოიწურა ქალბატონო ცირა და ბოლო სიტყვა მინდა თქვენ გადმოგცეთ. დიდი მადლობა თქვენი მომბრძანებისათვის და აი ამ გადაცემის განხილვისათვის, იმისათვის ეს სწორი მიმართულება არის, რასაც ბატონი დავითი ჩვენ გვაძლევს სამი საშუალებას, რომ მოპაექრე პარტიის წარმომადგენლებიც იჯდნენ და ერთად შევხედოთ ჩვენი სამშობლოს მდგომარეობას და გთხოვდით აბერჯ. მაგალითად მოვიყვანდი რაღან ნებას მრთავთ ჩრდილო კავკასიას, სადაც ორი კანონი მოქმედებს, ერთი არის ოფიციალური კანონი რუსეთის ფედერაციის და მეორე არის დაუწერელი კანონი ადაწესები, სადაც ოჯახის სიწმინდე, ტრადიციები, კულტურა დაუწერელი კანონებით უფრო სრულდება, ვიდრე ის დაწერილი კანონები. საქართველოს მოსახლეობას უნდა ქონდეს იმის განცდა, რომ ზოგი მაგალითი ჩვენი მეზობელი მოძმეერებითგანაც უნდა ავიღოთ, რადგან ჩვენებით გავძლიერდებით აუცილებლად. ეს ორი კანონი გააძლიერეს. ეს საფრთხე საერთოდ მე ვფიქრობ ნაკლებად ნაკლებად საშიშია. კი, ნაკლებად საშიშია, იმიტომ არსებობენ თქვენაი ძლიერი მცოდნე კავკასიოლოგები, რომლებიც გამოსაყენებელი და დიდი მადლობა ქალბატონო ცირა მობრძანებისათვის და დიდი მადლობა ობიექტივს ცნელს, კარგად ბრძანდებოდეთ. წინსვლას გისურვებთ, წარმატებას გისურვებთ მომავალ შაბათს 26 და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მოსახლეობა და ქართველი აირი სწორ არჩევანს გააკეთებს თავისი სახელმწიფოს გასაძლიერებას და მის ღირსებას დაიცავს პირველ რიგში გარე სამყაროსაგან. კარგად ბრძანდებოდეთ. ეგრეთ წოდებულ შუა პარტიებს, ცენტრისტულ და ასეთ პარტიებს დაუჭერენ მხარს, სადაც შეიძლება ვისაუბროთ ავთენტობის შენარჩუნებაზე. დიდი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის.